14 წლის ვიყავი, რო ვთქვი, რომ მინდა მოვინათლო. ჩვეულებრივად მიიღეს ეს ამბავიც, გვერდით დამიდგნენ. არ ყოფილა არანაირი წინაღობა იმისა, რომ არა შენ არ მოინათლები, არ იქნები ქრისტიანი. როცა ადამიანი გიყვარს, გიყვარს ისეთი, როგორიც არის. ეგ ჩვენ ამ იდეით გავიზარდეთ და მამაც ყოველთვის ამას გვეუბნებოდა და ჩემთვის დიდ მნიშვნელობას არ ანიჭებს იმას, რომ აი რა გადაწყვეტილებას მიიღებდნენ შვილები. ეს სოფელი თავდაპირველად და ეხლაც ნაწილობრივ არიან მუსლიმანური მრევლი. დღემდე მუსლიმი ვარ, მაგრამ როცა ჩვენს ოჯახში ჩემმა შვილმა გადაწყვეტა, რომ უნდა მონათლულიყო, ჩემთვის ეს იყო ჩვეულებრივი ამბავი. ძმას ჯერ დალევ და მერე მიაწოდებ სხვას. ზოგი რამ შეიცვალა, ზოგ შვილმა შვილმა ქრისტიანობის მხარეს გადაიხარენ და ზოგი მუსლიმნად არიან. მანამდე მეჩეთში არ დადიოდნენ, ოჯახებში ლოცულობდნენ. ახლა მეჩეთში დავდივართ და იქ ვლოცულობთ. არის ჩვენთან არსებობს ჩვენს ოჯახებში მაგალითად ხატები, არის ყურანი, არის ბიბლია, არის აღდგომის დღესასწაულები, რომელიც კვერცხს ღებავენ და დიდი სიამოვნებით და დიდი სიყვარულით ვღებავ. ჩვენთან ბაირამის დღესასწაულზე ორჯერ მოხვევა, ანუ გემრიელად ჩახუტება და ბაირამს გილოცავ, ანუ როგორ იტყვიან იმ სიტყვას? ხო, ანუ ბაირამ მუბარეკულა. აი ასე, ზუსტად ესე კეთ. ბაირამ მუბარეკულა. მთელი ჩემი ბავშვობა აქ მაქვს გატარებული. გამზარდეს დეიდამ, ბებიამ. ყველაზე კარგი მოგონებები მაკავშირებს აქ. ყოველთვის მესმოდა სიყვარული, ყოველთვის მესმოდა პირველ რიგში ერთმანეთის პატივისცემა. დააფასეთ ერთმანეთი, პატივი ეცით ერთმანეთს, რაც არ უნდა იყოს ნებისმიერ სიტუაციაში, იდექით ერთმანეთის გვერდით. მეგობრობა, სიყვარული, ერთში დგომა აგი.